ადამ გონია რომ იყოს საჭიროება, იმიტომ რომ არ არის მომაკვდინებელი ვირუსი. Საჭიროა პირადი ჰიგიენის დაცვა აუცილებლად. Თორე საზოგადოება და საერთოდ ქვეყანა ჩავარდება ძალიან ძიმე სიტუაციაში, თუ ისევ ჩავიკეტებით და საგანგებო სიტუაცია იქნება. Მე ვფიქრობ, რომ შეზღუდები დამატებით არ არის საჭირო. Თავარია ხალხმა ჰიგიენა დაიცვას და პირვადები ატაროს. დანარჩენი არაფერი უშველის. Vaccinacija ძალიან ძვირია და ჯერ ვაქცინაც არ არის. შეზღუდები ხა სრულ ყველაფერი ჩაიკეტოს, მე მგონი ეგ არ იქნება კარგი და რაღაც დონეზე აბა უნდა მივიღოთ ზომები რომ ჩავკეტოთ. ალბათ, აი არ ვიცი უკვე რომელი ჯობია რა. აღარ უნდა იყოს. ეგ ტყუილია, მაფია. Მე მგონი რომ არა, არ უნდა. რატო? Той митом რომ მე ჩემი აზრი ის არის რომ ეგ ტყვილა რამეა რომ ხალხში რაღაცა პანიკა არის თანახმა ვარ ყველაფერში ისე რომ მადლობელი ამ ჩვენ თაობას რომ ასეთი რამე ყველაფერი ახა ახალციხისი მოხდა თუ არა ხელად ეს გააკეთეს მასკები შო ეგ არის მეტი არაფერი არ ვიცი მე უნდა იყოს კანონი უნდა შეიძლება საბარა უნდა მიხედო თავრობა სამატყობელში წოლიარებს აქვს დომიარ ყველავი გაჭრეულში მიხედო და ეს უნდა ვიცილო თავიდან. Титом თავრობა უნდა გვაცილოს ეს ყველაფერი.